ნახეთ რამხელა რაღაც უნდა გავხსნათ. ერთი სული მაქვს, როდის გავხსნით? თვალი არ გამოვითხაროთ, ჩავდოთ უკან და უკვე რაღაცებს ვხედავ. ეს რა ჯანდაბა, აზრზე არ ვარ. ეს მე არ გამომიწერია. მოიცა, რა არის მართლა მაინტერესებს. სცენა უკვე რაც არის. შეგნით რაღაც ჩახვეულს ვხედავ და ალბათ სურათებია, რომლებიც გამოვიწერე. ძალიან კაი შეფუთვა აქვს, ბიჭო. აუ, მაინტერესებს ახლა ხარისხი. ღმერთო, ამას უყურეთ. ძალიან მაგარი ხარისხი აქვს, ხო არ მეღადავები. ეს ჩემ კედელზე მოხდება? Oh my god! ესენი ჩარჩოებში რა იქნება წარმოგიდგენიათ? 10-დან 10 ამას ძალიან მომეწონა. შემდეგი ისევ PlayStation-ის დამტენი გამოვიწერე. ვისაც ნანახი გაქვთ, გამოწერილი მქონდა უკვე, უბრალოდ იმას ქონდა რაღაცა ესეთი შესაერთებელი ქონდა და ამაზე შეგიძლიათ ჩვეულებრივად დადოთ PlayStation-ის კონტროლერი და დატენოთ. ეს უფრო ნაკლებ ძალისხმევას მოითხოვს და თან აქ აჩვენებს წითლად თუ აჩვენა, ანუ დამჯდარია, მწვანედ თუ აჩვენა, ანუ დატენილია და ძალიან მაგარია. ესეც შემდეგი ამანათი, ესეც ძალიან გამოსადეგარი ნივთი არის. შეგიძლიათ USB-ები ეს შეაერთოთ და ამით ჩართოთ, გამორთოთ. თქვენ ნებაზე რა. მე პირადად მჭირდება და ვისაც გჭირდებათ, გირჩევთ, თან აქ ანათებს ლურჯად და ლამაზი არის. ესეც შემდეგი. ეს მქონდა ერთი მიდევს უკან და გამოვიწერე უფრო პატარა რა. ისე მომეწონა ხალხო. კიდევ ერთი რომ არ გამომეწერა არ შეიძლებოდა. აუ რა ფუმფულაა, ძალიან მიყვარს. იგივე ფერი გამოვიწერე, უბრალოდ შედარებით პატარა რომ კომპიუტერზე რო დავჯდები აქ ფეხებში მქონდეს ხოლმე რა. განახებთ თან როგორია. აი ესე ლამაზად გამოიყურება. ფეხებზე გავიხადოთ და დავდოთ აბა. ოხ, ძალიან კაია, გირჩევთ ყველას, გამოიწერეთ ეს უეჭველი. ესეც შემდეგი ამანათი, ეს გამოვიწერე მამაჩემისთვის, ძალიან სჭირდებოდა. ეს არის ხურდების ჩასაყრელი. აი ესე გამოიყურება. აქ ხურდებს ჩაყრით, ლარიანები, ოლარიანები, 10 თეთრი, 20 თეთრი რაღაცა და ეს ჩადის ქვემოთ რა. თუ ყველგან გაქვთ ხურდები მიყრილი, ძალიან მაგარი რაღაცაა ეს. რეკომენდაცია ჩემგან. და დღეისათვის ბოლო ამანათი. ამაში გადავიხადე მეგობრებო, სადღაც 160 ლარი თუ 150 ლარი. ესეთი ჰექსაგანათებებია RGB. განათებებზე ვგიჟდები, ვჭედავ, ისე მიყვარს. და მოდი გავხსნათ, მაინტერესებს როგორი იქნება. იმედია გაფრიჭებული არ არის. ეს კაბელი, ალბათ მისაკრობი, მისაწებებელი, ესეთი პატარა USB-ს სავით რაღაცები მოყვება. ესეც პულტი, ასევე შეგიძლიათ აპლიკაციიდანაც მართოთ ეს განათებები და მთავარი განათებები. აი, 10 ცალი? მეტი არა? ნუ 10 ცალი საკმარისია. აი ჩავრთე და ესე გამოიყურება. მგონი დამირწმუნებით, რომ ძალიან ლამაზია და ფასისთვის არის იდეალური რა. აპლიკაციაც მოყვება, პულტიც მოყვება, შეგიძლიათ პულტიდანაც.